Plus One იმას რაც აქამდე არაერთხელ გვინახავს. გამარჯვებული ფესტივალი, რომელსაც კონკრეტული სეგმენტის თაყვანისმცემლები ხავს, უკვე მესამედ ტარდება. თუმცა წელს გასული კონცერტებისგან განსხვავებით მიმართულებაც სხვა აქვს. Rock მუსიკის ფესტივალი გასულ წელს საერთაშორისო მასშტაბებზე გავიდა, თუმცა ამჯერად მესორებმა აქცენტის შოუს ელემენტებზე გაკეთება გადაწყვიტეს და ფესტივალიც ქართული მუსიკალური რესურსით გააკეთეს. ძალიან მაგარი შოუ დაიდება რა. ეს კიდევა თეატრალურადაც დადგმული ვიზუალითაც სხვა ვითარებას ჩატარდება კონცერტი და იქნება ძალიან ბევრი სიახლე. რომელსაც ახლა მე ესე არ ვიტყვი, ჯობია რომ უყუროთ და მე უფრო დარწმუნდებით მაგაში. დავამატეთ ახალი სიმღერები, შევკარით პროგრამა, გავაკეთეთ შოუ. ანუ მთლიანი ალბომის მასალა ხო? დაუკრავთ უკვე ყველაფერს, ანუ ალბომში რაც შევა, შევა ეგ რეპერტუარი შესრულდება აქაც რა. Industrial City. ფესტივალის ორგანიზება საგერ უკვე მესამე წელია თავად როკ კოლექტივები თაოსნობენ. ამ შემთხვევაში ჩოუს ელემენტებით გაჯერებული კონცერტი Industrial City-მ და PI Light-მა Scratch the Floor-თან და Tunnel-თან ერთად შემოგთავაზეს. პირველ ფესტივალზე იყო ძირითადი ჯგუფების გარდა შესარჩევ ტურში ერთი ჯგუფიც ემატებოდა. ანუ თავიდან ეწერა პლუს 1. ოთხი ბენდია Industrial City, PI Light, ანუ ჩვენ. PI Light. ჩვენ. Tunnel და Scratch the Floor. ჩვენ შემთხვევაში არის დადგმული შოუ, ანუ მარტო ის ნომერი არ იქნება რომ გამოვალთ ჩვენ და უკრავთ და შევალთ. მეუნებით დავდგი შოუ, რასაც ნახავთ. ეს ის დაუკრავს ჩვენთან ერთად. სხვათაშორის ეს პირველ ალბომის აბლუშკაზე იყო. და თემა გავაკეთეთ ისე რომ რაღაც ერთნაირად გამოსულიყო რა თავიდან ბოლომდე და აი ნახავთ რა. აგრეთვე ჩვენი მუსიკალური ვიდეოს ანუ კლიპის პრეზენტაცია იქნება. ტრეგზე სინემა. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს Plus One ფესტივალის სცენაზე ქართველებთან ერთად უცხოელი შემსრულებლებიც იდგნენ. ფესტივალმა მაშინ საერთაშორისო სტატუსი შეიძინა და განსაკუთრებული მასშტაბებით მიიღო. წელს გარკვეული მიზეზების გამო ლაინაპში მხოლოდ ქართული კოლექტივები მოხვდნენ, თუმცა არც 4 ბენდის ცეცხლოვანი შოუ ყოფილა მოსაწყენი. ანდა ამ მუსიკაზე როგორ მოიწყენ? პირიქით, გართობა ხომ ამას ჰქვია?